ყველაზე მარტივი პლატფორმა, სადაც შეუძლია მეწარმეს, რომ დაიწყოს თავისი ონლაინ კომერცია, განსაკუთრებით უცხოურ ბაზარზე. ამ პლატფორმებს ვგულისხმობ. და ბევრად მარტივი არის მეწარმისთვის, სპეციალურად მეწარმეებისთვის შექმნილი პლატფორმა არის, ყველან არის ზედმეტი ტექნიკური და ასე ვთქვათ, რთული ტექნიკური, ასე ვთქვათ, მონაცემების გარეშე და ასე ვთქვათ, აი ნებისმიერ კატეგორიაში შეგვიძლია, რომ ასე დავიწყოთ ნოლიდან და განვითარდეთ და ვიყოთ ისეთი მაღაზია, რომელიც ყოველ დღე, ყოველ თვე რაღაც სტაბილურ შეკვეთებს მოგვიტანს. და ეს არის, ვფიქრობ, ძალიან დიდი უპირატესობა, იმიტომ რომ რაღაც პერიოდის მერე უკვე პასიურად შეგიძლიათ, რომ აი მაღაზიაში ვთქვათ, საერთოდ არაფერი აღარ გააკეთოთ და სულ გქონდეთ რაღაც სტაბილური შეკვეთები უცხოეთიდან. და ნუ ფინანსურადაც ვფიქრობ, რომ ტრანზაქციებით და აი პროცენტების გათვალისწინებით, რაც ეტსის მიაქვს, მაინც ყველაზე ხელმისაწვდომი. რამდენია საკომისიო დაახლოებით? თვითონ ეტსის ტრანზაქციის საკომისიო არის 6%. ნუ Amazon-ის შემთხვევაში 15 არის, ზოგ კატეგორიებზე განსხვავდება და ნუ საკმაოდ ისეთი ბიუჯეტური ვერსია არის დასაწყებად.